მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. როგორ ხედავს თქვენს ცხოვრებას ტარო? აი ასე მარტივად, როგორ ხედავს თქვენს ცხოვრებას ტარო? სქემა იქნება შემდეგნაირი. ხუთი შეკითხვა დაისმევა. პირველი შეკითხვა: პერიოდი, რომელსაც გადიხართ. მეორე: ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც გვერდში გიდგანან ან პირიქით გიშლიან ხელს. მესამე: უახლოესი დღეები, როგორ ხედავს ტარო. მეოთხე: კარგი ასპექტები ახლო მომავლიდან, ანუ კარგი ამბები. მეხუთე: ცუდი ასპექტები მომავლიდან. და სქემაც იქნება ასეთი: პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და მოდით მეექვსეც დავამატოთ. მეექვსე იყოს ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა თქვენთვის. ტაროს რჩევა, ბატონო. ესე იგი, ტაროს ვშლით სქემის მიხედვით. და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: როგორ ხედავს თქვენს ცხოვრებას ტარო? ანუ ტაროს თვალით დანახული თქვენი ცხოვრება. პირველი: პერიოდი, რომელსაც გადიხართ. როგორ ხედავს ამას, ხო? ტარო. მეორე: ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც გვერდში გიდგანან ან პირიქით. მესამე: უახლოესი დღეები, როგორ ხედავს ტარო ამ უახლოეს დღეებს. მეოთხე: კარგი ასპექტები, ანუ კარგი ამბები ახლო მომავლიდან. მეოთხე: მეხუთე: ცუდი ასპექტები მომავლიდან, ანუ ცუდი ამბები. და მეექვსე: ტაროს რჩევა თქვენთვის. აი ესეთნაირად. პირველი, დავიწყოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენი ყუთის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ნუ გაუშვებთ ხელიდან, შეიძლება ძალიან სასარგებლო ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის. პირველი: პერიოდი, რომელსაც გადიხართ. თქვენი ინტერესის მამაკაცი გამოჩნდა. იცით, ეს მამაკაცი თქვენ გვერდით გიდგათ, გეხმარებათ. მადლი გადმოდის ამ მამაკაცის ხელით თქვენზე. იცით, საინტერესოა ახლა რა კავშირშია ეს თქვენთან. შეიძლება თქვენი მეუღლე იყოს, შეიძლება თქვენი მამა იყოს, შეიძლება თქვენი საყვარელი ადამიანი იყოს. მამრობითი სქესის პიროვნება, რომელიც თქვენ ფინანსურად გიდგათ გვერდში. შემდეგ ვნახოთ: მეორე: ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც გვერდში გიდგანან. ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი, აქ ჩანს უფრო პირადი ურთიერთობა. ამ მეორე შეკითხვაში თქვენ ცხოვრებაში ჩანს მამაკაცი, რომელიც როგორ არის, იცით, თან მომდიხართ და თან დისტანციას იჭერს, თან ბოლომდე არც იცით ვინ არის და აი მისი აზრები, იცით, არ გიშვებთ ბოლომდე. არ გიშვებთ, რომ თქვენ წაიკითხოთ მისი სული. ურჩევნია ასე დისტანციურად იყოს. მისი სურვილი ჩანს თქვენთან ყოფნის, მაგრამ ეს არის მხოლოდ ფიზიკური ტოლვა. ეს არის მხოლოდ ფიზიკური სურვილი. მოდი ვნახოთ, აბა, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ აქ. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. პერსპექტივა არის. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა არის, შემოკარგებოთ და მოდით აქვე შევეკითხოთ: ადამიანთა ჯგუფი, კეთილი ადამიანები, რომლებიც ჩანან. ჩანან კეთილი ადამიანები, რომლებიც გზაზე გაგიყვანენ. რაღაცაი სამშვიდობოს გზა თითქოს.
ეს ადამიანები არიან, თუ ადამიანი, შეიძლება კონკრეტული ადამიანი, რომელიც თქვენ გფარველობთ, იცით? შეიძლება ეს იგივე მამაკაც იყოს, რომელიც ჩანს აქ. ჩანს წარმატება, მშვიდობიან გზაზე გაყვანა. ეს არ არის გამორიცხული, რომ შეიძლება სხვა ქვეყანაში წაყვანა ჩანდეს, სხვა ქვეყანაში გადაყვანა. ესეც შეიძლება იყოს. მოდით ვნახოთ მოშურნე ადამიანების ჯგუფი. მოშურნე ადამიანები, რომლებიც შეიძლება იყვნენ თქვენ ცხოვრებაში. Ну, ეს რამდენად არის მოშურნე? არ მგონია ახლა. შეიძლება არ გყავთ მოშურნე. Ара, არ გყავთ თქვენ მოშურნე ადამიანი. თქვენ ჩანხართ სუფთასულის ადამიანი, არავისთვის ცუდი არ გინდათ და ადამიანებიც ასე არიან, ზოგადად სოციუმი ასე არის თქვენს მიმართ განწყობილი. სარკისებური პრინციპით, როგორც თქვენ ასხივებთ თქვენს აზრებს, ისეთ შედეგსაც ხებულობთ. შემდეგ მესამე. უახლოესი დღეები, როგორ ხედავს ტარო უახლოეს დღეებს? უახლოესი დღეებიდან ჩანს რაღაც არასასურველი თითქოს ინფორმაცია, შეიძლება ის პიროვნება იყოს. პიროვნებიდან მოდის ცოტა იყოს ნეგატივი, რაღაც აგრესია. მოდით ვნახოთ აბა რა უნდა ამ პიროვნებას. მამაკაცია. თავს იცავს ძალიან, თითქოს თავის დაცვის რეჟიმშია. არ ვიცი რა პრეტენზია გაქვს თქვენ მასთან, არ ვიცი რატო ებრძვით მას. მოკლედ თქვენ აგვირდებით ამ პიროვნებას. აგვირდებით და იცით რა, თქვენთვის მიუღებელია მისი საქციელი, მისი ლაპარაკი, მისი მოქმედებები და ამიტომ მე მგონი კონფლიქტში თქვენ ვერ ჩაგაბავთ ეს პიროვნება. ასე რომ დაგანებებთ თავს, აბა ნახოთ შედეგი ამ კონფლიქტის. კი ბატონო, აი ეს ურთიერთობა ჩაწყნარდება, დაწყნარდება თავარანგელოზის ფარველობის ქვეშ იმყოფებით თქვენ და გამოსავალიც ჩანს, მშვენიერი გამოსავალი, რომელიც გამოჩნდება აი ამ კონფლიქტის დროს, ამ პიროვნებასთან, აი ამ კონკრეტულად აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. მეოთხე. კარგი ასპექტები ახლო მომავლიდან, ნახოთ კარგი ასპექტები. კარგი ასპექტები მართლაც კარგია. აქ ჩანს ფინანსური კეთილდღეობა. ეს არის დიდი ხნის მოლოდინი და დიდი ხნის ლოდინი. ლოდინის შემდეგ მიღებული ნაყოფი, ასე ვთქვათ, ფინანსური მოლოდინი, რაც თქვენ აი დაგითესებთ, თუ როგორ გითხრათ, რაშიც თქვენ ჩაგიტვიათ ენერგია, იმას ღებულობთ. იმის საპასუხო შედეგს ღებულობთ. აი ნახეთ შვიდიანის მონეტები. თუმცა დაგვიანებულია დროში, მაგრამ მაინც აიღებთ, აი ამას მიიღებთ თქვენ რაღაც კარგად, კარგი ფორმით. დაგიბრუნდებათ თქვენის ენერგიები, გაცემული ენერგიები. შემდეგ მეხუთე ჩანს ცუდი ასპექტები მომავლიდან. ცუდი ასპექტები სულაც არ არის, მინდა ვთქვა. აქ ჩანს შერიგება პიროვნებასთან და ნახოთ აბა როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. ურთიერთობა, რომელიც დროშია გაწელილი და სხვათაშორის თქვენ საგონებელში ჩავარდებით, როგორ მოიქცეთ ამ ურთიერთობის გაგრძელებას. ფიქრობთ ამ ურთიერთობა გააგრძელოთ თუ შეწყვიტოთ, დარჩეთ თუ გახვიდეთ, აი რაღაც ამ ფიქრებში ხართ. ეხლა აქ შევეკითხებოდი კი, როგორ არა, აბა რომელი აირჩიოთ, დარჩენა თუ გასვლა მეთქი, მაგრამ ეხლა ჩვენ უფრო სხვა თემაზე ვსაუბრობთ. ზოგადად საერთოდ არო როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებას. არის თემები, არის საკითხები, რომელიც უფრო პერსონალური გაშლის საკითხია. შემდეგ მეხუთე. არა, თუმცა ერთი დაგვრჩა. მეექვსე. ტაროს რჩევა თქვენთვის. ტაროს ასეთი რჩევა აქვს თქვენთვის, რომ ბოლომდე მოусმინეთ ადამიანს. იქნებ რისი თქმა უნდა. Ну ხართ იმპულსური. Ну იცით უცბად ხაზის გადასმა ადამიანზე, ხო? Ну იცით. ასე ამას გირჩევთ თქვენ ტარო და ეს სხვათაშორის ძალიან გამოგადგებათ სამომავლოდ. აი ეს რომ გამოიმუშაოთ თქვენ, უცბად ну იცით ხაზის გადასმა ადამიანზე. შეიძლება ისეთი რამის თქმა უნდოდეს, ისეთი რამის გაკეთება უნდოდეს, რომ აი ბედნიერი იყოთ მის ცხოვრებაში, ხო? მასთან ერთად.
და შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება ბედიც კი გაუშვათ შეცდომით, აი თქვენი იმპულსურობით, თქვენი სულსწრაფობით, თქვენი აგრესიით, ну თქვენი არასწორი მიდგომით და სიტუაციის არასწორად გაგებით. შეიძლება ბედიც კი გაუშვათ ხელიდან. აი ასეთი იყო ინფორმაცია ჩემოკარგებო. Да, ჩვენ ესე იგი შევეკითხეთ ტაროს და ტარო მოგცა ინფორმაცია თუ როგორ ხედავს თქვენს ცხოვრებას ტარო. Да მოდით ნახოთ სამი არკანი. სამი არკანი რას გეტყვით აბა? სამომავლოდ რას გეტყვით? ჯერ შევეკითხოთ ეხლა როგორ იქცევით? მოდით ნახოთ ეხლა როგორ იქცევით აბა, რა შეცდომას უშვებთ ეხლა? და რაში? ნახოთ რა შეცდომას უშვებთ ახლა და რაში? როგორ ხედავს ტარო რა შეცდომას უშვებს თქვენ და რაში უშვებს შეცდომას? ურთიერთობას ეხება ეს. მამაკაცთან. მამაკაცთან უშვებთ რაღაცა შეცდომას, იცით? თითქოს ბოლომდე არ იცნობთ ამ მამაკაცს, ეს ამოვიდა კიდევაც მე მგონი ამ გაშლის დასაწყისში. ა თქვენი გზნობები ჩანს აქ, ისე აღარ გიყვართ ეს პიროვნება, როგორც ადრე გიყვართ და მე მგონი უფრო ბევრ რამეს ამჩნევთ, ბევრ თვისებებს, ბევრ თქვენთვის მიუღებელ თვისებებს ამჩნევთ უკვე ახლა, იმიტომ რომ ის შენელდა, განელდა ის გზნობა გესმით და მოდით ნახოთ რას გირჩევთ აი აქ და რას გირჩევთ ამ ურთიერთობაში. რას გირჩევთ? ეს პიროვნება არაპირებს თქვენი ცხოვრებიდან ასე ადვილად გასვლას და დათმობას. ამოვარდა კიდევაც აი ეს. ვთავაზობთ გრძნობებს, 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 მაგრამ აბა ნახოთ თქვენი გრძნობები როგორია. მის მიმართ. თქვენი, თქვენ ხართ ძლიერი ქალბატონი და საბოლოო სიტყვა არის თქვენი. როგორ თქვენ გადაწყვეთ, ისე იქნება ეს ურთიერთობა. აი. ასე გამოჩნდით თქვენ. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ტარო, ასეთ თემაზე როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებას ტარო. ტარომ ასეთნაირად დაინახა თქვენი ცხოვრება, კონკრეტული ადამიანების. რა თქმა უნდა, ხა ყველაზე არ რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს იყო საჯარო გაშლა. ეს იყო საჯარო გაშლა, შემოკარგებოდა თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა, ვიზედაც რეზონირდებოდა, ვისვისაც ვისაუბრე, ვისვისაც იყო ეს ინფორმაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციაში, ამ ინფორმაციის მიღებაში, გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ერთგვარი მადლიერება სამყაროს მიმართ, მადლიერება ტაროს მიმართ, თუნდაც მადლიერება ჩემს მიმართ. და ეს მადლიერება აუცილებელია ტაროს არქის წარმატებისთვისაც. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, გახვიდეთ თუ რა მათ ვინ სიტუაციიდან, გაუშვათ თუ შემოუშვათ პიროვნება, კონკრეტული პიროვნება, წახვიდეთ თუ არ წახვიდეთ ევროპაში და ასე შემდეგ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.